მოგესალმებით, ეს ბათუმელების დისკუსიაა. დღეს ვისაუბრებთ საარჩევნო დარღვევებზე, რის გამოც არჩევნების შედეგების ლეგიტიმაცია პრობლემაა როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. Სხვადასხვა დარღვევა დაფიქსირდა არჩევნებზე, როგორც ბიულეტენების ჩაყრა, ასევე მრავალჯერად ხმის მიცემა, მარკირების წესების დარღვევა და ასე შემდეგ. თუმცა მთავარი ფოკუსი დღეს კეთდება ხმის ფარულობის წესების დარღვევაზე. ხმის ფარულობა კი კონსტიტუციით გარანტირებული უფლებაა. ამ უფლების დარღვევაზე წერდა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისია ეუთო ოდირიც. გაყალბდა თუ არა არჩევნები საქართველოში? ამის შესახებ ჩვენი სტუმრები მოგუყვებიან მალხაზ ჭკადუა საერთაშორისო გამწვირვებელ საქართველოდან და ირმა ხოროიშვილი ბათუმის საოლქო კომისიის წევრი ნაციონალური მოძრაობიდან. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ ჩვენს დისკუსიაში. მე აქვე აღნიშნავ რომ ზვიად სურმანიძე შევთავაზეთ ჩვენ გადაცემაში მონაწილეობა ის საოლქო კომისიის თავმჯდომარეა ბათუმში, მაგრამ ან მოუწოდებს მიზეზეთ უარი გითხრა გადაცემაში მონაწილეობაზე. მოდი დავიწყოთ საუბარი ხმის ფარულობის წესების დარღვევაზე. Თქვენც მოითხოვეთ ყველა უბნის შედეგების ფათელად ცნობა იმის გამო რომ დარღვეულია ხმის ფათელობა, ხო? თავად ზვიად სურმანიძე მედიასთან ჩვენთან საუბარში განმარტავს რომ ხმის ფათელობა არ დარღვეულა, იმიტომ რომ იყო გამოყენებული ჩარჩო კონვერტები და შეუძლებელი იყო იმის გარკვევა თუ ვის მისცა ამორჩეულმა ხმა. თქვენ როგორ ადასტურებთ ამას რომ დარღვეული იყო ხმის ფარულობა ამორჩეულებზე? ჩვენ საქართველოში არა გვაქვს დიდი პრაქტიკა ამ ტიპის არჩევნების და შესაბამისად ამომრჩევლებს თავადაც უჭირდათ ხმის მიცემა ელექტრონული საშუალებით. გარდა ამისა, კომისიებში დატრენინგებული იყო პირდაპირ შემიძლია ვთქვა საუბნო საარჩევნო კომისიის მოადგილეები და ისინი თავიდან ბოლომდე აკონტროლებდნენ საარჩევნო ყუთს. ახლა რაში გამოიხატება ეს? ამომრჩეველი გარდა იმისა, რომ თვითონ ვერ ახერხებდა ბიულეტენი მოეთავსებინა ყუთში, მას ავტომატურად ეხმარებოდა. კი, ძალიან ხშირი იყო, ძალიან ხშირად ხდებოდა, კი ბატონო, მართლაც ფიზიკურად როცა ვერ ახერხებდა ამომრჩეველი, მას არ ეხმარებოდა, როგორც კანონში გვიწერია სხვანების მიერ. ამომრჩეველი ეხმარებოდა საუბნო საარჩევნო კომისიის მოადგილე. პირდაპირ ქონია ჩვენ შემთხვევები, სანამ ამომრჩეველი აპარატთან მივიდოდა და ჩვენ ამის მტკიცებულებებიც გაგვაჩნია და ამას საჩივრებით შეიტანა ჩვენა წარმომადგენლებმა, თავად ართმევდა ხელში მოსულ ამომრჩეველს ჩარჩო კონვერტში მოთავსებულ ბიულეტინს და ათავსებდა ყუთში. ჩვენ ამას რა თქმა უნდა არაერთი საჩივარ დავწერეთ, თუმცა გვითხეს, რომ საუბნო საარჩევნო კომისიის მოადგილეებს ამის უფლება ჰქონდათ და ისინი არჩევნების დღეს მხოლოდ ეს ფუნქცია ჰქონდათ, რომ ყუთთან დგარიყვნენ და დაკვირვებოდნენ ყუთს. თუმცა ყუთს კი არ აკვირდებოდნენ, ზუსტად ვიცით, რომ ისინი ითვლიდნენ, ვისთვის იყო მიცემული ხმა. არაერთი ფაქტი ვნახოთ, რომ მართლა ჩვეულებრივ ჩანდა, ეხლა რაც არ უნდა ამტკიცონ, რომ არ ჩანდა, რაც არ უნდა ამტკიცონ, რომ სქელი ფორმატის იყო. ჩვენ არჩევნებამდე საოლქო საარჩევნო კომისიას მივმართეთ, რომ ზუსტად ეჩვენებინა ჩვენთვის ოლქის წევრებისთვის, როგორი ფორმის ბიულეტინი იქნებოდა ხარისხის გულისხმობ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ტრენინგებზე ძალიან თხელი იყო და ჩვენ ამაზე გავაკეთეთ აქცენტი, რომ თუ შეიძლებოდა საბოლაო ფორმა ეჩვენებინა ჩვენთვის, რის შემდეგაც ეს ხარვეზი ნამდვილად გამოსწორდა და სატრენინგო მასალეს, ანუ ბოლო ეტაპზე რო ჩამოვიდა ეს ბიულეტინები, ნამდვილად ცესკოს მიერ მიღებული დადგენილებით იქნა მიღებული სქელი ზომის ბიულეტინები. თუმცა არჩევნების დღეს ჩვენ დაგვხვდა საარჩევნო უბნებზე სიურპრიზ. ჩვენ შვიდათ ვიყავით ამ ნაწილზე, თორე ის პირველ ეტაპზე ჩამოტანილი ბიულეტენებში რო ჩანდა ყველაფერი, ეგ ჩვენ ისედაც ვიცოდით, ტრენინგებზე ვნახულობდით ამ შედეგებს, თუმცა ჩოლობრად მოგვატყუეს არჩევნების დილით დაგხვდა სიურპრიზი და ფიზიკურად ვეღარ შეუძლებდით ამ ხარვეზების აღმოფხვრას. ჩვეულებრივ ჩანდა ყველაფერი. ნებისმიერ ამომრჩევას, არა მარტო დატრენინგებულ მოადგილებს თუ როგორ უნდა შემოწმებინა ეს ბიულეტინები, ნებისმიერ ამომრჩევას, ვისაც არანაირი გამოცდილება არ ჰქონდა საარჩევნო კუთხით, შეეძლო თუ იქ შორი ახლოს დადგებოდა დაენახა ვის მისცა ხმა ამომრჩეველმა. წარმოგიდგენთ თქვენ რა მტკიცებულებები ბათუმის საოლქო კომისიას, რომელიც უკვე მიიღო გადაწყვეტილება და არ დააკმაყოფილა თქვენი საჩივარი ხმების ფათელობის საფუძვლით ამ წესის დარღვევის გამო, რომ გაბეთილებულიყო ყველა უბანი ბათუმში, ხო? რა თქმა უნდა, წარმოგიდგენთ ვიდეო მტკიცებულებები, წარმოგიდგენთ ფაქტები, წარმოგიდგენთ მე თვითონ, როცა კონკრეტულ საარჩევნო უბანზე მე თვითონ შევსულა და გქონია კამათი მოადგილეებთან მე პირადად, რომ ნუ ართმევდა ხელში მოსულ ამომრჩეველს ბიულეტინებს,
თუმცა საუკეთ საარჩევნო კომისიამ ეს გადაწყვეტილება მაინც ისე მიიღო, როგორც მიიღო და არ გაითვალეს წინა ჩვენი არც შეფასებები, არც მტკიცებულებები და არც წარდგენილი საჩივრები. თუმცა ეს გამარტავს იგივე ბათუმელებთან ინტერვიუს დროს, რომ ზვია ცურმანიძეზე საუბრობ, ანუ ბათუმის საუკეთ კომისიის თავმჯდომარე, რომ იმდენად მცირე დროში შედიოდა ეს ბიულეტენი კონვერტიდან აი ამ კონკრეტულ ხმის ფლოთ აპარატში, რომ აი ამ დროის მონაკვეთში შეუძლებელი იყო დაიფიქსირებინა კომისიის რომელიმე წევრს, თუ რა არჩევანი გააკეთა მრჩეველმა, რომც თქვა გაეჟონა თქვა იგივე გაფერადებულ ბიულეტენს. Მე არ ვიცი ბატონი ზვიადი რომელს არჩევნო უბანზე იყო კონკრეტულად და სად მექონდა ასე სწრაფად ეს ბიულეტინები აპარატს, მაგრამ ბათუმის ალბათ ნახევარ უბანზე 40 უბანზე სულ მცირე მაინც ვიყავი და ყველგან პრობლემა იყო ამ კუთხით, გარდა იმისა რომ როგორც აღნიშნე ამ მრჩეველს არ ქონდა გამოცდილება, თვითონ მოადგილეები ჩენდა ინიციატივას რომ მას გამოერთვა ხელში და არც ისე სწრაფად მიდიოდა, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში მოკეთილი იყო, ზოგ შემთხვევაში ჩვენ ქონდა შემთხვევები რომ ორი ბიულეტინიც კი ქონია ამ მრჩეველს და ფიზიკურად ვერ მიქონდა აპარატს, თუმცა მცდელობა იყო რომ ორივე შემთხვევაში მოეთავსებინა ამ მრჩეველს, იმიტომ რომ ის ალბათ ფიქრობდა რომ ორივე ბიულეტინი მას ეკუთვნოდა. არ ვიცი ახლა მიზანი რა იყო ამ მრჩევლის, მაგრამ იყო ხშირად ამაზეც ჩვენ საჩივრები დავწერეთ კი ბატონო, რომ ორი ბიულეტინი ქონდა, ვერ მიქონდა აპარატს. იმ მარტივი მიზეზის გამო ვერ მიქენდა კიდე, რომ ძალიან გრძნობი არის ეს აპარატები და აი ოდნავაც კი გადაკეცილი რო იქნებოდა ბიულეტინი, უჭირდა და უკან მოქონდა, ამის ვიდეო მტკიცებულებებიც არსებობს ახლა. რაზე უნდა ვიდაოთ, მთელი ქალაქი იქ იყო არჩევნების დღეს და ყველანი ვაკურდებოდით და ყველანი ვხედავდით რომ მართლა ასე იყო და წარმოუდგენელია ახლა იმის მტკიცება რომ სწრაფად მიქონდა აპარატებს, ის კი არა, ხშირ შემთხვევაში აპარატებს ტექნიკური პრობლემაც ექნებოდა და ეს ძალიან კარგად იცოდა ბათუმის საოლქო საარჩევნო კომისიამ, ამიტომაც აიყვანა არჩევნებამდე რამოდენიმე დღით ადრე, სადღაც 50-მდე IT სპეციალისტი ზუსტად ეს ქონდა გათვლა რომ შესაძლებელი იყო ხარვეზი ქონო და აი ამ ელექტრონულ აპარატებს. მადლობა, მოდი ბატონო მალხაზ მოვისმინოთ, თქვენი საერთაშორისო გამჭრობა საქართველოს წარმოადგენ და აკვირდებოდით ამ არჩევნებს თან კოალიციურ რეჟიმში, ხო? როგორი იყო იგი ხმის ფარულობის დაცულობა არჩევნებზე თქვენი შეფასები და რა მასშტაბის, რა სიმძიმის დარღვევა ეს? მთელი დღის განმავლობაში პრაქტიკულად ჩვენი კოალიციის სოციალური ქსელებით, ვებგვერდით და ასევე ცალკეული ამ კოალიციაში შემავალი ორგანიზაციის სოციალური ქსელებით ჩვენ ვაწვდით ინფორმაციას მოქალაქეებს სწორედ ამ პრობლემასთან დაკავშირებით, ხომ პრაქტიკულად, რა ვიცი, პრეზიდენტის ბიულეტენზეც კი ძალიან ადვილად შეიძლება გავარჩიო თუ ვის მისცა ხმა, იმიტომ რომ ჩვეულებრივ ქონდა მას ჩადებული კონვერტში ბიულეტენი და სავარაუდოდ სის დასაწყისში მყოფი არსებული რამდენიმე პარტიიდან ერთ-ერთი გააფერადა და ძალიან მარტივად შეიძლება იმის გამოთქვა თუ ვისი ვინ გახდა მისი რჩეული თქვა ამ არჩევნებზე, ხო? კონვერტი ვერ ფარავდა, კონვერტი ვერ ფარავდა, იმიტომ რომ კონვერტი ბოლომდე ისედაც ვერ ფარავს ბიულეტენს, თქვენ ეს ძალიან კარგად იცით და საზოგადოებამ და პრაქტიკულად უბანი არ ყოფილა ბათუმში, სადაც იგივე პრობლემა არ ფიქსირდებოდა, მეცაც გეტყვით, არამხოლოდ კომისიის თავმჯდომარის მოადგილეები ეხმარებოდნენ, ასე ვთქვათ, შეცურებაში, არამედ ხშირ შემთხვევაში ხსნიდნენ კიდევაც ამ კონვერტს აღებდნენ, ისე რომ მარტივად შეიძლებოდა იმის იდენტიფიცირება, კი ბატონო, იდენტიფიცირება იმისა თუ ვინ ასე ვთქვათ, ვინ გააფერა და მოქალაქემ. რატომ არის ეს პრობლემა? იმიტომ რომ საქმე ეხება ტოტალურ კონტროლს, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით თუ რა ზომის, რა მოცულობის, რამდენი ათასი, შეიძლება ითქვას ასეულ ათასობით მოქალაქის პერსონალური ინფორმაცია დაამუშავა მართველმა პარტიამ საკუთარ შტაბებში და ბათუმელებს კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამ მასშტაბური გამოძიებისთვის და ეს არ ყოფილა მხოლოდ კაც ბათუმელების სტატიის საფუძველზე, ხომ? ჩვენ არაერთი სხვა წყაროდ ვიდასტურებდა იმას, რომ სახელმწიფო უწყებები აწუდებდნენ ინფორმაციას მართლ პარტიას იმ ჯგუფების შესახებ, რომელთან მუშაობაც მართლ პარტიას გაუადგილდებოდა, ყველაზე მეტად პოლიტიკური ზეწოლის, დაშინების მუქარის და სხვა მიმართულებით. ამიტომაც როცა სქემისთვის დაჭირდათ მათ ეს ტოტალური კონტროლიც აუცილებლად, იმიტომ რომ ისინი უნდა დარწმუნებული იყვნენ იმაში, რომ ეს ადამიანები, რომლებიც წინასწარვე მათ მონიშნული ყავდათ როგორც მართველი პარტიის
savaraudo mkhardamjerebi khmis mimtsemebi, modi ase vtkvat, eseni amas gaaketebnen da meore meore saketqi, rats aranakleb mnishnovani aris archevnebis, archevnobshi khmis parulobis printsipi ari konstitutsiit garantirebuli garemoeba, kho? Chveni khma unda iqos paruli, chveni khma ar unda gaxtes tsnobili komisiis tsevristvis, ik mqopi adamianebistvis da kidav ert garemobas gavixsenebi ძალიან ბევრუბანზე ბათუმში ქართული ოცნების თან დაკავშირებულმა ეგრეთ წოდებულმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა და მედიებმა უშუალოდ კაბინებთან დადგეს კამერები და თუ კარგად დააკვირდებოდით ანუ არათუ კარგად აღჭურულ კამერას ასე ვთქვათ მოქალაქესაც კი შეეძლო ხმის მიმცემი მოქალაქის ხელის მდებარეობის პოზიციით თუ რომელ ნომერს აფერადებდა კაბინაში, ხო? თითქოს გამჭვირვალეა და თითქოს ყველაფერი პროცესი ისეთი იყო, რომ მეტი სანდოობა უნდა გაეჩინა და ამაში ჩვენი წვლილიც არის, რომ ჩვენ ვეუბნებდით მოქალაქეებს, რომ ხალხო ვინმე თუ დაგავალათ ვიდეოს ან ფოტოს გადაღება აუცილებლად დამკვირვებელი ყურადღებას ამაზე გაამახვილებს და აუცილებლად საჩივარი შედგება კომისიის თავმჯდომარის წინააღმდეგ და სულეთ სხვაგან დაგხვდა პრობლემა, რომ ეს პროცესი იმ გვარად ჩანდა რომ ჩვეულებრივად დაკურებული თვალი მიხვდებოდა თუ რა მიმართულებით ასე ვთქვათ იქნებოდა ხელი გაწვდილი მოქალაქის და გაფერადებული შესაბამისად ესა თუ ის ნომერი პლუს კამერის მდებარეობა რომელიც დოკუმენტირებას უკეთებდა ამ პროცესს და ამავდროულად ძალიან ბევრ უბანზე ჩვენ ამას რა თქმა უნდა შევეხებით კიდევ გადაცემის მიმდინარეობისას მაგრამ ბევრ უბანზე და დაახლოებით 20-25 უბანზე ვიყავი დღის განმავლობაში უბნის ტერიტორიაზე გვხვდებოდა აი დამკვირვებლებად რეგისტრირებული ადამიანები, რომლებიც რა თქმა უნდა იყვნენ ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული, რომლებიც ზუსტად იცოდნენ მოქალაქე, შემოსველი მოქალაქე ნაკაჩი, მდგომი მოქალაქე ვისაძლევდა ხმას. ეს გამოიხატება მათი რეპლიკებით ერთმანეთთან, მათი ასე ვთქვათ გადალაპარაკებით, გარკვეულწილად წამოძახილითაც იყო რამდენიმე უკანონო აგიტაციის შემთხვევა და ჩვენ დავწერეთ ამაზე საჩივარი. ანუ პრაქტიკულად მთელი პროცესი იყო ძალიან თვალნათლივ დანახული, როგორც ჩვენი უშუალოდ გამჭვირვალობა საქართველოს თანამშრომლების, ასევე ჩვენი კოალიციის დამკვირვებლების მიერ თუ რამდენად მართული იყო და აქვე კეთილშეც დღემდე მოხერხდა ეს ყველაფერი მოახერხა. მოდით ერთი ფაქტი გავიხსენოთ, არასდროს ყოველ შემთხვევაში ბოლო 15-16 წლის განმავლობაში როდესაც მე არჩევნებს ვაშუქებ ან ვაკვირდები, არაზოს არ ყოფილა მსგავსი ფაქტი, რომ კომისიის წევრებს შორის ფუნქცია მოვალეობების განაწილება მომხდარიყო ერთი კვირით ადრე, ხო? ჩვეულებრივად დილის 7-ის ნახევრიდან, როდესაც იწყებოდა უბნის გახსნა და ნაწილდებოდა ეს ფუნქცია მოვალეობები, ჩვენ ვიცოდით, თქვათ, კონკრეტულად რომელი კომისიის წარმომადგენელი იქნებოდა რეგისტრატორი, ნაკადის მომწესრიგებელი და ასე შემდეგ. ერთი კვირით ადრე ამ პროცესის დანიშვნა, რა თქმა უნდა, მიუთითებდა იმას, რომ ქართული ოცნება სახელისუფლებო ადმინისტრაციული რესურსი ეცდებოდა დაელაგებინა იმგვარი ფორმულა, იმგვარი რაღაცა კომპოზიცია საარჩევნო დღეს, როდესაც ყველა ადამიანს ეცოდინებოდა თუ რა უნდა გააკეთოს ამ პროცესში ქართული ოცნების კოორდინაციით. სხვაგვარად ვერ აიხსნება რა უცილებლობა, რა გადაუდებელი გარემოებით გადაწყდა რომ კომისიის წევრებს შორის უფლებამოსილება ერთი კვირით ადრე განაწილებულიყო. არაფერს ვაპარაკობდი. ეს დაზღვის ხო მექანიზმები, ხო იგივე მარკირება, რომელიც მარკირებასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ ანუ ჩვენ ვაკვირდებოდით ბათუმში ჩვენი კოალიცია აკვირდებოდა დაახლოებით 45 უბანს და მარკირების სითხის დაუსხმელობასთან ან მარკირების პროცესის არასათანადო მიმდინარეობასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ზარე შემოდიოდა პირდადად ჩემთან, ძალიან ბევრი საჩივარიც დაიწერა, სადღაც ამბობდნენ რომ მარკირების სითხე გაფუჭდა, სადღაც მარკირების განათების ფანარი გაფუჭდა და ასე შემდეგ. ან ჩანდა რომ მარკირება უკვე გავლილი ქონდა, მაგრამ მაინც მიეცემინეს ხმა. ჩემი გადაამოწმე? ესე გამოწმეს ბატონის. როგორია მარკი? კარუსელია დაფიქსირებული, მოქალაქე ჯერ არ მოსული, რეგისტრატორთან უტარებს რომ არჩევნებში მონაწილეობა აქვს მიღებული. მოკლედ
იყო რამდენიმე შემთხვევა ასეთიც, თქვათ ხულოში საერთოდაც დავინახეთ და თქვენ დაწერეთ ბათუმელებმა ამაზე, რომ ადამიანი მივიდა უბანზე და მას მისი ხმა უკვე გამოყენებული დახვდა. Ანუ სადაც მოხერხდა რომ გამოვლენილიყო მსგავსი ამბავი მედიამ და არასამთავრობო ორგანიზაციებმა ამის შესახებ მიაწოდეს საზოგადოებას ინფორმაცია, მაგრამ რამდენი უბანი იყო ასეთი, სადაც ცოცხალ ადამიანებს, რომლებიც ელოდნენ პატიოსნად თავიანთ რიგს, დახვდათ საკუთარი ხმა გამოყენებული. Და როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ესიები უნდა გაიხსნას, როდესაც ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ყველა შესაძლო დაარქივებული მასალა უნდა გაიხსნას, რომ მოქალაქეებს ჰქონდეთ წვდომა, გადამოწმების საშუალება და ასე შემდეგ, ჩვენ ვხედავთ, როგორც საოლქოს, ისე ცესკოს დონეზე, რომ სრული უგულებელყოფა ამ მოთხოვნების მასში, როდესაც არსებობს ძალიან დასაბუთებული კითხვები ეგრეთ წოდებული კარუსელის გამოყენებასთან დაკავშირებით, სხვისი პირადობის გამოყენებასთან დაკავშირებით, თან იმ პირობებში, როდესაც განსხვავებით ID ბარათისგან პასპორტ ში არსებული პირადი ნომერი ხელით უნდა შეიყვანოთ ადამიანებს და უამრავი ნიტკიცება არსებობს და ვიდეო ნიტკიცებულებაც მათ შორის, რომ ამ პასპორტებში ადამიანებს სხვა ადამიანების პირადი ნომრები ეკავათ ხელში, ხომ? თუ ოდნავ მაინც არსებობს პოლიტიკური ნება, აუცილებლად ყველა კითხვის ნიშანს ხელისუფლება ცესკოს სახით და მართველი პარტია, როგორც გამოცხადებული, ასე ვთქვათ, საკუთარი თავის მიერ გამოცხადებული გამარჯვებული პარტია მიიღებდა ყველა ზრუნვას, რომ ეს კითხვის ნიშნები მოხსნილიყო, მაგრამ კონკრეტულად ყველა მეთოდი გამოიყენა ქართულ ზრუნვას. ჯაბა, თქვენ იცით, რომ ჩვენ ვართ ძირითადად, ჩვენი ორგანიზაცია ის ორგანიზაცია, რომელიც ითვლის პოლიტიკურ შემოწირულობებს ქვეყანაში, რომელიც ითვლის და კინძავს ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების ფაქტებს. ქართულმა უცნებამ ტრადიციულად ყველაზე მეტი დაფინანსება მიიღო წინა საარჩევნოთ. ქართულმა უცნებამ ყველა ხერხი გამოიყენა იმისთვის, რომ სახელმწიფო უწყებებიდან, მუნიციპალური ორგანიზაციებიდან, მუნიციპალური IP-ებიდან მიიღო ეს პერსონალური ინფორმაცია. ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ მოწყვლადი ჯგუფები მიეყვანათ წინასწარ საჯარო რეესტრის ამა თუ იმ ფილიალში და მათთვის ან ახალი პირადობები დაემზადებინათ, ან რაიმე სხვა ტიპის სქემაში ჩაერთოთ ეს ადამიანები. კი ბატონო, ცნობის ქალაქიდან ასევე თქვენ ქონდათ და ამავდროულად სხვა მედია საშუალებას ქონდა სერვის და კომუნალური დასუფთავების სერვისში ჩართული ადამიანების დაახლოებით 30 ადამიანისთვის პირადობის მოწმობის გამორთვების ფაქტზე ვრცელი სიუჟეტი იყო მომზადებული, ხო? არაფერს არ ვამბობ იმაზე, რომ ძალიან ბევრი შემთხვევაა და სამწუხაროდ ეს ადამიანები საკუთარი დაუცველობის გამო არ საუბრობენ ემაზე ღიად, რომ სთხოვდნენ საჯარო სამსახურში დასაქმებულ ადამიანის, მათ შორის საჯარო სამართლის ინდივიდუალურ პირებში, სკოლებში დასაქმებულ ადამიანებს CS მიტანას, ხომ? აი ეს მთელი სქემა პრაქტიკულად ყველა კორპუსის, ყველა სადარბაზოს დონემდე იყო მისული ქართული ოცნება და კიდევ კორპუსებთან იძახთენ მათი კორპუსები. ერთი გარემოება კიდევ ასევე ბათუმელებს ჰქონდათ ეს ინფორმაცია და მეც ვიყავი ამ პროცესში ჩართული, რომ როგორ გადაამოწმეთ რეალურად რამდენი ოფისი ჰქონდა ქართულ ოცნებას ბათუმში გახსნილი, ხო? ოფიციალურად დეკლარირებული მათ აქვთ 4 ოფისი, რეალურად მოქმედებს და 30-მდე 30 მარტო ბათუმში 30-მდე ოფისი, რაც მოვთვალეთ, მაგრამ სინამდვილეში რამდენი არაფორმალური ოფისი იყო. რას აკეთებდნენ ეს ადამიანები იქ, თუ არა ამ პერსონალური ინფორმაციების დამუშავებას, იმ შესაძლო ბერკეტებს, რომელსაც გამოიყენებდნენ ხალხის სამართავად. მე მარტივად გავიხსენებდი 2018-20 წლების წინასაარჩევნო პერიოდის ამბებზე მამხილებლის მიერ ჩვენი ორგანიზაციისთვის და სამართლიანი არჩევნებისთვის მიწოდებულ ინფორმაციას, თუ როგორ მუშაობდა მუნიციპალური, რეგიონული, სამხარეო ყველა ადმინისტრაცია თითოეული ოჯახისგან რაც შეიძლება მეტი ხმის ამოსაღებად. მარტივად ვიძახი, თუ თქვათ 2018 წელს მაშინდელი საპრეზიდენტო არჩევნების დადგომამდე თქვათ მართვის მოწმობა, რომელიც ჩამორთმეული ჰქონდათ მოქალაქეებს, დაბრუნებული იყო წინათვებში 3-4 ცალი, 222, 225, 230 მართვის მოწმობა ჰქონდათ ოქტომბერ-ნოემბერში დარიგებული. ასევე პირობით მსჯავრის მოხსნასთან დაკავშირებით, ასევე პრობაციასთან დაკავშირებით, ასევე მუშაობა ეგრეთ წოდებულ ქუჩის ავტორიტეტებთან და ჩვენ ვხედავდით ამ ადამიანებს, როგორ ერეოდნენ
am procesi, როგორ მიდიოდნენ ისინი გარკვეული მიმართულებით ისეთ სამარშრუტო ტაქსებთან, სადაც ცხადია დიდი ეჭვი არსებობს, რომ იყო თანხის დარიგების ფაქტები და ნუ სამწუხაროდ ხოლმე არც სამხრე კამერა მქონდა და არც ასე ვთქვათ იმის საშუალება რომ გამეღო ეს კარი, თუმცა ვინატრე რომ ყოფილიყავი ვთქვათ რაღაცა ტიპის მედიის წარმომადგენელი რომ თამამად შემეღო ეს კარი, ხომ და რაღაცა შეზღუდვები ჩვენს გვაქვს ამ საარჩევნო დამკვირვებლობის დროს განსაკუთრებით გარე პერიმეტრს რაც ეხება. მადლობა. სენერეს საარჩევნო ადმინისტრაციები როგორ რეაგირებენ სამართლებრივად ამ დარღვევებზე, როცა საჩივრები შედის ამ ორგანოებში? თქვენ ქონდათ არაერთი საჩივარი ბათუმის ალკო კომისიაში, ხო? დარღვევა იყო ძალიან ბევრი, მეც ვესწრებოდი ამის ხდომას, იგივე ვთქვათ გადასატანი ყუთში როცა წაიღეს ბიულეტენები და ვეღარ დააბრუნეს ეს ბიულეტენები უკან, ან როცა დამკვირვებელი გააძევეს კონკრეტული უბნიდან. რა იყო აი ძირითად დარღვევები თქვენ რა გახსენდებათ და რაზეც შეადგინეთ ან თქვენ საჩივარი პირადად და როგორ იყო ამაზე ოლქის რეაქცია? დარღვევები არ მოდიოდა მხოლოდ ერთ კონკრეტული ადგილიდან. ეს იყო მთლიანი სქემა, წყობილი და შემუშავებული, როგორ უნდა ჩატარებულიყო დილის 6 საათიდან. ამ სქემაში ხა მე რაზეც მინდა ყურადღება გავამახვილო, იყო ის, რომ თუ კი საარჩევნო უბანზე არ მოეწონებოდათ რომელიმე აქტიური დამკვირვებელი, აუცილებლად ბრძანება იყო ის, რომ უნდა გაეძევებინათ საარჩევნო უბნიდან და როგორც კი საარჩევნო უბნიდან გამოხვდოდი გარეთ, იქ უკვე კიდე უფრო დიდ პრობლემას აწყდებოდი. კერძოდ, ახლა რა იყო ეს პრობლემა, რასაც მოდი მე ჩემ თავზე მოუყვები? მე თვითონ აი ოლქის წევრსაც კი გავიჭერდა მუშაობა არჩევნების დღეს საარჩევნო უბნებზე, როცა საუბნო საარჩევნო კომისიის ზემდგომ ორგანოს წარმოადგენდი. ან თქვენც ვერ დაიცავით თავი? მე საკუთარი თავი ვერ დავიცავი, როგორ უნდა დამეცვა ნებისმიერი დამკვირვებელი მათ შორის. კონკრეტულად როცა საარჩევნო უბანზე შევდიოდი, პირდაპირ მუქარაზე გადმოდიოდა თავმჯდომარე, რომელსაც ფიზიკურად ჩემი გაძევების უფლება არ ქონდა და მე მუქრებოდა რომ და გავეძევებინე. როგორც კი შემდეგ იგებდა რომ მე საოლქო საარჩევნო კომისიას წარმოადგენდი და რეკავდა სხვადასხვა ტელეფონის ნომრებზე გაურკვეველ ადამიანებთან და იღებდა მითითებას, ამის შემდეგ უკვე გონებდა რომ რაც გინდათ ეს გააკეთეთ, თუ გინდა წერეთ საჩივარი. და ამ მეკუთვნის თქვენს ნამუშევარს. სულაც არ მუშაობთ. თქვენ არ მუშაობთ? არ მუშაობთ. რა სხვა? ნეთის ვერშინო, ფანერშინო. მე არ მაინტერესებს. დაუგარდაი და მე მაინც შემოდის ყველა ამომრჩეველი ჩემო. გაკეთდა იქნება გაბერი, ვიტრო გადაგებელი. მე ჟურნალისტი ვარ და ნებისმიერ წერტილში არც ჟურნალის არ აქვს გაფორმების გარეშე გადაღება და აგერ არის გადაღება და ჩემთან უმოდა. მე შემიძლია ნებისმიერი წერტილიდან გადავიღო. მე სულ მოგაგეზიანებული ხარ, მაგრამ არ არის ეგრე გამოთანო. ამის შემდეგ როგორც კი გავდიოდი გარეთ, იქ კიდე უფრო დიდ პრობლემას ვაწყდებოდი. არაერთი ვიდეო გავასაჯაროვა. ან გარეთ რა ხდებოდა? არაერთი ვიდეო გავასაჯაროვა მე პირადად, როდესაც საარჩევნო უბნების წინ იყო ესეთი პატარა ქართული ოცნების შტაბები, ერთჯერადი შტაბები გახსნილი. ამ შტაბებში მე თვითონ შევდიოდი, მე თვითონ ვეკითხებოდი რა ხდებოდა, რატომ იყვნენ შეგროვილი და სადაც აი წარმოუდგენელი ამბავი ხდებოდა. ეს შტაბი როგორ შემთხვევაში იყო საუბნო კომისიაში, კანცელარიის ოთახის გვერდით ოთახში, ხო, როგორც ეს ჩანდა ზოგიერთი საჩივრიდან? კი, ამაზე კი საჩივარიც ჰქონდა ჩვენ. და კომისიის თავმჯდომარე ხო გვერდით ვერ გავიდოდაო, ესეთი განმარტება მივიღე ალკო კომისიიდან, ვერ დატოვებდა კენჭისყრის ოთახსო. თუ ცოტკეცებულებები გვაქვს, როგორ ტოვებდა სხვადასხვა უბნებზე საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეების არჩევნო უბნებს და გადიოდნენ გარეთ. თუნდაც მაშინ, როცა ქართული ოცნების შტაბს მათთვის ძალიან ბევრი საკვები მოქონდა არჩევნების დღისთვის. აი, ეგ წარმოუდგენელი მიზეზია, რასაც გვიხსნით ჩვენ გუშინ საალკო საარჩევნო კომისია. გარდა იმისა, რომ შენობაში, კენჭისყრის შენობაში მიმდინარეობდა აგიტაცია, რაც ასევე დარღვევა, რა თქმა უნდა, საარჩევნო კანონმდებლობის. აი იმ კონკრეტულ პატარა შტაბებში, როცა საარჩევნო უბნის წინ, რომელიც მდებარეობდა და მე თვითონ შევდიოდი, ხალხო ამბავი ხდებოდა. საარჩევნო სიები, რომლებიც მე თვითონ გადავიღე, აღრიცხვები, კონტროლი, აი იმ პატარა ფანჯრებიდან გადაღება, ვინ მივიდა, ვინ არ მივიდა არჩევნებზე, ამ ყოლაფრის აღრიცხვა მოწყობილი ჰქონდა ჩოვლებრივი შტაბი ყველანაირი რესურსით, საკვებით, წყლით და მეუბნებოდნენ, რომ ეს არ იყო ქართული ოცნების შტაბი. როგორ არისო? ანუ როგორც გარეთ, ასევე კენჭისყრის შენობაში, ოთახებში ხდებოდა ეს ყოლაფერი. და ამაზე რეაგირება არ ქონია როგორც საოლქო საარჩევნო კომისიას, ასევე მეცაც კეთყვით. მე თვითონ
თავის დაცვა მჭირდებოდა საარჩევნო უბნებზე დილის დაახლოებით 9 საათი იყო როცა პირველი ზარი განვახორციელა 112-ში თუმცა დღის განმავლობაში 4-5 ჯერ მომიწია დარეკვა და აი გუშინდელ დღემდე ჩემთვის პოლიციას არ დაურეკია ხორდაკი ხმაროთო თუმცა უკვე გუშინ დამირეკეს იმიზეზით რომ პროკურატურაში მობძანდით და იქ განვახორციელეთ. ალარც გიპასუხეს 112-ზე თუ გიპასუხეს და მე არ მოვიდა პოლიცია. აღნიშნეს, კი ბატონო, უბრალოდ არ მოვიდა არა. Როგორც სიტყვიერი ფიზიკური შეურაცხყოფა მოგვაყენოს, რის გამოც დაურეკეთ ასევე 112-ში. სიგარეტის ნამწოვები გვესროლეს, ნუ უცმაწარ სიტყვებზე უკვე აღარ ვიძახი. ფიზიკურად თავი ვერ დავიცავით, ორი გოგონა ვიყავით ცალკე საარჩევნო კომისიის წევრები, ვინც კოორდინაციას უწევდით სხვადასხვა უბნებს და დავდიოდით. ეს რომელ უბანზე ხდებოდა? ეს კონკრეტულად, ხა რასაც გიყვებით 50-ე უბანზე მოხდა, 37-ე უბანზე ხო საერთოდ საოცრება ხდებოდა. შესასვლელში პირდაპირ ბირჟა, სადღაც 5 ნაბიჯიც კი არაშორებდა საუბნო საარჩევნო კომისიას. ქართული ოცნების ბირჟა იყო გამაგრებული. აი გუშინ თქვენ გახსოვთ ალბათ ვის საუბრე. Mă piratat că trebuie să conta sau că s-ar cea nu comisie stau și domnul Restan, adică nu mi-a ni aminti, o vin mua hilharo, ai scolgebi copilul, o mobilize bulita. E, colgebi, o velgan, o e problema arșe, când o dat u bnisk arep și pirda, pirda, e controlul bia ce s-a sulit. Ai velgan. Ia kit grenzi, e tot ce bis coordinator. O ce bis coordinator, e domnul Bitarski, work optim, irada ce am tras sau brep și da, mi-s video masala, țar se bobstrom. Diah, țar mod gândem cartul o ce bas, diah, mă au dat amam ceveli, diah, ai interesat, dat un movido, dar ce nepse, amaze, mat, mati pasuhu, e tot diah. Ამას ვაკეთებთ დარეკეთ 112-ში. 112-ი რას აკეთებ და რა თქმა უნდა არ მოდიოდა არც ერთ სატელეფონო. და საარჩევნო უბანი ასევე არ რეაგირებდა ამაზე, ხო? და საარჩევნო კომისიები ამ დარღვევებზე. არ რეაგირებდა, იმიტომ რომ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე გვეუბნებოდა რომ დაწერეთ საჩივარი, გამოიძახეთ 112. ყველა უბნის თავმჯდომარეს ერთი და იგივე ტექსტი ჰქონდა. Ik ასევე კიდევ რაც იყო ყველაზე ცუდი რომ აი ტიტუშკებს კი ვეძახით ხალხო მაგრამ აი ამ ტიტუშკებს ჩაოლებრი ბეიჯები ჰქონდათ. ზოგიერთ შემთხვევაში ეგ იყო რთული რომ ეს ბეიჯები ჰქონდათ და უკვე როგორც უფლებამოსილი პირები ისე შედიოდნენ საარჩევნო უბანზე და იქ ფიზიკურად ვერ ვახერხებდით მათ გამოძევებას საარჩევნო უბნებიდან. Თუმცა რამდენიმე შემთხვევაში შენიშვნა და გაფრთხილება გამოიყენა ხო საოლქო კომისიამ ბათუმში. რა იყო ესეთი შემთხვევები ან რა როლი შეასრულა ამ პროცესში ბათუმის საოლქო კომისიამ? Ძირითადი შენიშვნები და გაფრთხილებები გამოიყენა პროცედურულ დარღვევებზე, როგორც იყო მაგალითად ისეთი, როცა კომისიის თავმჯდომარეს დაავიწყდა შემაჯამებელ ოქმზე ხელის მოწერა. Ან დივანს დაავიწყდა მაგალითად გადაასწორა და შესწორების ოქმის დაწერა. Ai მხოლოდ და მხოლოდ ამ ნაწილზე იყო. Გადასატანი ყუთის შემთხვევაში რა მოხდა? კი, გადასატანი ყუთის შემთხვევაშიც კომისიის თავმჯდომარე, ოლქის თავმჯდომარე სხვადასხვა ცდილობდა, რომ პასუხისმგებლობიდან გაეთავისუფლებინა უბნის თავმჯდომარე და მთლიანად პასუხისმგებლობა დააკისრა კომისიის წევრებს, რაც წარმოუდგენელი იყო და ჩვენი ძალიან ბევრი მტკიცებულებების საფუძველზე შემდეგ კომისიის თავმჯდომარესაც ან რა მოხდა შემთხვევაში, ან ბილეტები ვეღარ დააბრუნეს იმ რაოდენობით, რაც წაიღეს უბნიდან, ხო? კი, აი ასე ხსნის კომისიის ერთ-ერთი წევრის ახსნა განმარტება ვნახეთ ჩვენ, სადაც ხსნიდა რომ თურმე ერთ-ერთ კორპუსში დახვდა თავმჯდომარე, რომელსაც უნდა ხმის მიცემა, მაგრამ ფიზიკურად ვერ შეძლებდა საარჩევნო უბანზე მისვლას, შეეცოდათ ეს თავმჯდომარე, ერთი კომისიის წევრი მოუბრუნდა საარჩევნო უბანზე, წაიღო ერთი კონვერტი და მიაცემინა ხმა და ამაში თურმე თავმჯდომარე პრობლემა ვერ დაინახა, იმიტომ რომ მას უთხრეს რომ დასველდა. აი საბავშვო ბაღშიც კი არ ხდება მსგავსი ტყუილებით თამაში ბავშვებს შორის. ხშირად ასევე საარჩევნო ადმინისტრაცია ეყრდნობა კონკრეტული საუბნო კომისიის თავმჯდომარეების ჩვენებებს, ხო, რაც მათ განაცხადეს საოლქო კომისიის ხდომაზე. რა მტკიცებულებებით ხელმძღვანელობს თქვენ დაკვირვებით საოლქო კომისია? ვის ეყრდნობა? რამდენად ჩანს, რომ მათ რეალურად სურთ გაიგონ რა მოხდა ამ თუ უბანზე? არ სურთ, რა თქმა უნდა, რეალურად. თუმცა რეალურად რეალობა ძალიან კარგად იციან, მე დარწმუნებული ვარ. ჩემი აზრით აქ მთავარი პრობლემა იყო, როცა ჯერ კიდევ ორი თვის წინ ჩვენ დავიწყეთ განცხადებების გაკეთება, თუ როგორ შეირჩა
ეს ნეიკრეც წოდებული ნეიტრალური საუბნოს არჩევნო კომისიის წევრები. აი, აქედან მოდის მთელი სქემა. ქართულად სამასთან დაკავშირებული პირები, მათ შორის ბათუმის ალკო კომისიაში. მათ შორის ბათუმის საალკო არჩევნო კომისიაში და შესაბამისად საუბნოს არჩევნო კომისიაში, სადაც არაერთი ბაღის გამგე იყო თავმჯდომარე, არაერთი ბაღის თანამშრომლები იყვნენ კომისიის წევრები და ერთ-ერთ სკოლაში საერთოდ ყველა თანამშრომელი მგონი კომისიაში იყო ჩართული, საოცარი ამბები დაგხვდა, სკოლები, ბაღები, ამათი დაკომპლექტებული იყო კომისია და შესაბამისად მოქმედებდნენ ქართულ ოცნებასთან შეთანხმებით. ეხა იყო შემთხვევები, სადაც იმდენად ქართულ ოცნებასთან იყვნენ კონტაქტზე არჩევნების დღეს, რომ საერთოდ ავიწყდებოდათ კომისიის თავმჯდომარეებს, რომ ოლქისთვის უნდა დაერეკათ და პირიქით ჩვენ მიუმართავდით, რომ აი სწორმიმართულებას მოდის ალკოს არჩევნო კომისიაში დაერეკეთ და იქ მაინც მოგცემენ. ესეთი შემთხვევებიც ჰქონდა სამწუხაროდ. თქვენ შემთხვევაში რა დააკმაყოფილა იგივე ბათუმის ალკო კომისიამ და ასევე ქვეყნის მასშტაბით როგორი რეაგირება მოახდინა თქვენს ვერ მომზადებულ საჩივრებზე ალკო კომისიებმა? მეტად შემიძლია გითხრათ, რომ არსებითი არაფერი. ჩვენ 54 საჩივარი მომზადეთ ჯამში, როგორც კენჭისყრის დღესთან დაკავშირებით, დარღვევებთან დაკავშირებით, ასევე შემაჯამებელ ოქმებში აღმოჩენილ უზუსტობებთან დაკავშირებით, რაც სისტემური და ასე ვთქვათ საერთო იყო ქობულეთის და ბათუმის შემთხვევაში და ხელვაჩაურის შემთხვევაში. ყოველ მერვე უბანზე ფიქსირდებოდა სუმცირე ერთი ხმით მეტი ოდენობა, ანუ ერთი ხმის სხვაობა გაცემულ ბიულეტენებსა და ვთქვათ გამოყენებული ბიულეტენებისა და ბათილი ბიულეტენების ჯამ შორის. ეს იყო აი ძალიან ცხადი და შეიძლება ახლა რაღაცამ თქვას, რომ სინამდვილეში არც აუხსნიათ, იმიტომ რომ ეხა ერთი ხმა რო არაფერს არ წყვეტს და სინამდვილეში ეხა ჩვენ რო ის რო გავხსნათ, მაინც სხვა შედეგი არ შეიცვლება. აი ეს მიდგომა ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ძალიან ცუდი მიდგომა და ძალიან მიუღებელი ეს დაახლოებით ისეთივე იმას გავს, როგორც რამდენიმე უბანზე მაგალითად ბოლოს, როდესაც უკვე კომისია ვერ სვამდა ბალანს, ვერ ითვლიდა ასე ვთქვათ ბიულეტენებს და ხმებს, პირდაპირ თქოს, რომ მოდით მაშინ გადავიტანოთ ის, რაც კონსოლიდირებულმა ჩეკმა ამობეჭდა ეს მონაცემები და სადავო არც არაფერი არ იქნება და ამას ხანდახან სამწუხაროდ ოპოზიციიდან არჩეული შერჩეული კომისიის წევრებიც თანხმდებოდნენ, ხო? რაზეა საუბარი? საალკო კომისიის დაუზმარეს პირადად დაურეკა ერთ-ერთ უბანზე, როდესაც არ უშვებდნენ ჩვენს დამკვირვებელს ხმის დათვლის პროცესზე, იმიტომ რომ ადამიანი სამი წუთით იყო გამოსული და მე არ ვარ მისი შემდგომი, ამიტომ არ შემიძლია რამე მიუთითოო. და როცა ვკითხე, რომ ეხა სხვა ორგანიზაცია რო იყოს და არა საერთაშორისო გამჭრალობა საქართველოს, არა ეხავე ესე პოლიტიკურად მიკერძოებულად რანაირად გონივართო და არ ვიცი, მე მგონია რომ ნებისმიერ შემთხვევაში ეს და ესეთი მსგავსი ფაქტები პირიქით მისთვის უნდა ყოფილიყო კარგი ნიშანი იმისა, რომ დიახაც აუცილებლად უნდა შევიდეს თქვენი დამკვირვებელი, რაღაცა ტიპის დამოკიდებულება უნდა ყოფილიყო, რაც დაადასტურებდა, რომ საოლქო კომისია ვალდებულია და მოწადინებულია, რომ ასე ვთქვათ, ყველა დამკვირვებელი იყოს ადგილზე. რა გამოსავალი არსებობს ეხლა სამართლებრივად, ხო? მალე ეს პროცესი გადავოყვე საქალაქო სასამართლოში. ეს წმინდა პოლიტიკური პროცესია, ჯაბა, ამაზე სამართლებრივად ვეღარ ხედავთ. სამართლებრივად ნუ ხცხავთ, ჩვენ ვართ ორგანიზაცია, რომელმაც პირველმა დაიწყო სასამართლოში კლანის არსებობის შესახებ საუბარი და ვიძახით ამას ამდენი წელია. ცხადია, ეს კლანი ქართულ ოცნებას ჭირდება ზუსტად ამგვარი კრიზისული მომენტებისთვის, რომ არ დაუშვას არც ერთი ისეთი გადაწყვეტილება სასამართლოს ძალით მიღებული, რომელიც ოდნავ მაინც შეარყევს მათ ვერტიკალს, ხო? ამიტომ სამართლებრივად რა ტიპის, ასე ვთქვათ, გამოსავალი შეიძლება ჩანდეს? რა თქმა უნდა, გამოსავალი არის კანონის უზენაესობიდან გამომდინარე მიღებული გადაწყვეტილება, მაგრამ ვიცით, რომ ეს არ იქნება მიღებული, იმიტომ რომ სასამართლოში არის ამგვარი დამოკიდებულება და ამგვარი, ასე ვთქვათ, პარტიული ხაზით და სახელისუფლებო ხაზით დაკომპლექტებული მოსამართლეთა კოლეგია და რა თქმა უნდა, ბუნებრივია ეს პოლიტიკური, ხო? ქვე რა დასაბუთება გაქვს თქვენს ორგანიზაციას? რა დასაბუთ არგუმენტებით უნდა ჩატარდეს ხელახლა ეს არჩევნები? მოდით ჯერ გავერკვიოთ რა სინამდვილეში კიდევ რა არის ის იმ მექანიზმებიდან უცნობი ჩვენთვის,
დაყალბებას გულისხმობდა ადამიანებზე ზემოქმედებას, რასაც ჯერჯერობით ინფორმაცია არ გვაქვს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ამაში, რომ არის კიდევ რამდენიმე ისეთი ასე ვთქვათ, ჭერში შემოდებული კომბალი, რომელზეც ჩვენ ჯერჯერობით ინფორმაცია არ გვაქვს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ქართული ოცნება, ისინი არიან ქართული ოცნება და ხელისუფლება და მათ იმუშავეს ამაზე ძალიან დიდი ხანი, რომ ყველა შესაძლო კანონიერი და უკანონო გზა გამოიყენებინათ. ის რა მეთოდები გამოიყენეს და კიდევ რა ტიპის დარღვევებზე საუბარი და ბაზებზე საუბარი, პირადობებზე საუბარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს ჩვენ ვერ გვეცოდინება. ჩვენ არ გვაქვს, არ მიგვიწუპება ხელი ამ ინფორმაციაზე. მისხალი პოლიტიკური დება რო არსებობს, ეს ყველაფერი გაიხსნებოდა და საზოგადოებრივ მონიტორინგს დაექვემდებარებოდა, მაგრამ ხედავთ, რომ ეს პოლიტიკური ნება არ არსებობს. Da, cam asta e rar, am situația și tu cu era scris out. Anu, ta s-a putut varsa, scaurul unde a ceat ales ca la clar ce nebuit, unde a simit omrom, hmis parul lui Baiko Darguoli. Rogul unde dau s-a putut, e sigur, s-ar tașa rusa donet, rusa legitimați se problema, că fac și eu, mă cred că nu-i ucis. Când zelem cațri și paseba, eu tu audiris sarcion misii, dar e și paseba, ai cu atmonda țina stari, magram, ვნახოთ, როგორი იქნება საბოლოო ტიპის დოკუმენტი, რა ჩანაწერი გაკეთდება. ასევე საერთაშორისო სხვა ორგანიზაციების, აი რა იქნება თუ NDI თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომლებიც აკვირდებოდნენ ENMO და ასე შემდეგ, ხო? არ დარჩა პრაქტიკულად არცერთი მიუკერძოებელი ადგილობრივი ორგანიზაცია, რომელმაც არ თქვა, რომ ეს არჩევნები არის ხელახლა ჩასატარებელი, ანუ უბრალოდ ხელახლა უნდა ჩატარდეს არჩევნები, იმის გამო, რომ მას ლეგიტიმაციის ძალიან დიდი პრობლემა აქვს და მოსახლეობა დატოვეს თავარი პოლიტიკური უფლების გამოყენების მიღმა. ან ისე გამოაყენებინეს ეს უფლება, რომ პრაქტიკულად გამჭვირვალე ჩანდა ყველაფერი და ხელისუფლება მიიტაცა, მართლმა ოცნებამ, მართლმა ხელისუფლება მიიტაცა, ასე ვთქვათ, ჩვენი უფლება, არჩევნები. ბუნებრივია, როცა საუბრობთ იმაზე, რა შეიძლება იყოს გამოსავალი, გამოსავალი არის ის, რომ ეს ყველაფერი, ეს ჩვენი ბრძოლა არჩევნების გაყალბების მტკიცებასთან დაკავშირებით და აღიარებასთან დაკავშირებით, რომ ეს არჩევნები გაყალბა, ეს უნდა გაგრძელდეს. ჯერჯერობით ამ ეტაპს ხედავ და ამ გამოსავალს მე შევხედოთ. მადლობა. და ბოლოს თქვენ გითხარით ასევე ქაპიტონებმა, თქვენ რა გამოსავალს ხედავთ ამ სიტუაციაში, როცა არსებობს და მივდივართ პრაქტიკულად იქეთკენ, რომ ამ არჩევნების შედეგებს ექნება ლეგიტიმაციის პრობლემა, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო დონეზე. ჩემი სუბიექტური აზრია პირადად, რომ არ შეიძლება, რაც არ უნდა ჩვენ შედეგი დაგვიდგეს და დავამტკიცოთ, რომ არჩევნები გაყალბებულია, იგივე ცესკოს და საოლქო საარჩევნო კომისიებმა ჩაატაროს ეს არჩევნები, უბრალოდ აზრს ვერ ვხედავ. პირველ რიგში ჩვენ, რასაც ვითხოვთ და მე პირადად გავაჟღერე საოლქო საარჩევნო კომისიაში, არა უბნების გადათვლა, თუნდაც ყველა უბანი გაგვეხსნა, ჩემთვის პირადად მნიშვნელოვანი იყო გაგვეხსნა ეს ქვითრები, რომლებზეც ხელს აწერდნენ პირადად ამომრჩეული. რატომ? იმიტომ, რომ ჩემი პირადად დიდი ეჭვია ის, რომ საზღვარ გარეთ მყოფი ამომრჩევლების ხარჯზე მივიდნენ სხვა მოქალაქეები და მისცნენ ხმა. აი, ამ ქვითრებით გაერკვეოდა ის, ვის ჰქონდა ხელი მოწერილი. იმ ქვითერზე ზუსტად წერია ამომრჩევლის მონაცემები. ჩვენ ასევე დილიდანვე ვერ შევძელით გადამოწება, კიდევ ერთი სიურპრიზი, რაც არჩევნო უბნებზე დაგხვდა, იყო ის, რომ აი, ერთიანი სიაროც ამოიბეჭდა, იქ იყო მხოლოდ გვარები. წარმოუდგენელია, როცა სახელები არ იყო მიწერილი. სარცახელები იყო, აი, კედლისი ის იდენტური უნდა ყოფილიყო რეალურად, ხო? კედლისიაში ჩვენ იდენტიფიკაციას მოვახდენთ ამომრჩევლის, იმიტომ რომ გვაქვს მონაცემები, სახელი, გვარი, მისამართი და დაბადების წელი. მხოლოდ გვარები იყო და წარმოუდგენელია, ეხა როცა 30 აბაშიძე და 50 ბერიძია. ანუ ეს წინასწარ ცნობილი არისო? არისო, არისო, პირადად ჩემთვის და ჩვენთვის ცნობილი არისო, წინასწარო ასე იქნება და ეგეც სიურპრიზად დაგხვდა არჩევნების დღეს. მაშინ ამ შემთხვევაში რომ გაიხსნა ეს აპარატები, ახლა ბუნდოვანი ხომ არ იქნება, გამოიყენეს თუ არა ემიგრაციაში ყოფილი ადამიანები? ქვითრის თემას იმიტომ ვიძახი, აი, გარდა ამისა, რომ აი ამით ჩვენ ვერ შევძლებთ ვერაფრის დადგენას, ქვითრით ჩვენ ზუსტად შევძლებთ გავარკვიოთ ამომრჩელებს, რომელსაც უწერიათ გასწვრივ იმყოფება უცხოეთში, აქვს თუ არა მიცემული ხმა. ეგ არის ჩემი აზრით გამოსავალი. და თუ ჩვენ ამას დავამტკიცებთ, რომ ასეა და შემდეგ მივიღებთ ახალ არჩევნებს ამტკიცებულებების საფუძველზე, არავითარ შემთხვევაში იგივე შემადგენლობა მალვე ჩაება. როგორ შეიძლება შეიცვალოს ეს შემადგენლობა, რაც ახლა არის არჩევნო ადმინისტრაციებში, ან რა წესით, ან რა მეთოდით? აი, ჩემი პრობლემა პირადად ის არის, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ
justiției samministrosta șetahobit, roța, ertiani, sia, șetahobit, da, ce însabola usia, ițital, canon de blobit, ori drit adre, da, da, sturda, fizic urat veharmovas, arit amortreși am sie, biscași, prohoasea, amaze unda imușau, specialul mačgup, mače mi azrit. Iz problema unda mugordes rome, roța, varpinis mesakutre, da, caveti, vizuale, mezuc, canon de blobis tanahvat, mezoblebic, avehuane, justiții, sahši, amorcere, ce mi s-a martit, dan karuko, ulia, damiene, biromlebic, arcaheli, arcgori, da, araperi, misiar, vici, da, arcke, vici, da, arcuci, tu ar se vobe realurate, sa damiene, bi, amishem te gramuhta, es procedura bi mokalake magaiares, da, arcele bi scamuc, hade bi șemdek, cesko mi, da, gine bi nebede, titka mi se, sa damiene bi, da, brune, egive mi s-a martit, merovic, olda, registrații dar mă ușenim, îmi trebuie arbitru de vinică, dar genile bici imiza zitro, ardei cărgat, chemi speciali supleba, își face mișa marte dam xuta. Anu eșho, pactia, ucoro, ertmane tășe tăxva bici mukme debden. Mă sun versia zra moxta, vin rasia, chat urta ik dar axte bude ratkma unda vervitoi. Aram acușami se arți, pentru că ți-am bulova de arți mis competenția ro, amaze vivara udomagram. Pactia, iar zrat chemi. O ritualit tău în așa ceva. Anticura că mă salut cu tău, zăpătut cu atât să arătășe rezolvă actorul burocratizare eu tot duriam să cauți să organizezi bici aerțnun. Ce ne bici chatareba. Și tu arăși. Camuți chateba arceune bici camuți chatebam de unde aerțnun am procesi. Siebși a ce mi-a zis că lasem tăuari problema. Rogor chai turta este siebi vin mevitez. Ministrul a putut vin mevitez trame. Rasia chai turta ikta. Ai rogor mo vakti no me arceune bici stres. Am curbel ma imis identificația tu xoana. Am duilat aparatul am o peche de lisiași, dacă de lisiași ar fi dai ghive, ha, ai rogorul da, șeful zilei, s-ar ce ne pistez. Arma udgeneli, amaze unda, șei cribo, sau bat, șe sabam si utrevi, arma udgeneli, șe sabam si competenții, sconi, adamene, amaze unda, tagenda, ipicronda, amisem de gunda, ipicronda, ar ce ne pitore, dar ce mâna bulioară, o ghive, șe de ghep smeive. Maloba, te dimi maloba, cu rom da gutmet tro. Ce ne sunt bine, nu irma Khoroishvili, bătu mi salco comisii teori, naționali muzire obidan, da malchas cu cadou, să te șerso cam ceva lobe să cartul, da maloba, cu un gide vertical, maloba rog, cu urate da gutmet tro, te dimi maloba, cu urate la bistuis, nahomdis.